ეს არის შოუ თავარი ბიჭები. ეხლა მე მინდა გითხრათ, დასაწყისშივე მინდა გითხრათ, რომ დღეს გვექნება ყველაზე მაგარი შოუ, რაც კი აქამდე გქონია, ამის პირობას გაძლევთ, დანამდვილებით ვიცით, რომ რაც კი აქამდე შოუ ყოფილა, ყველაზე მაგარი იქნება დღეს. და ეს ამბავი მოგვიტანა ილომ. საიდან მოგვიტანა გვეტყვის თვითონ. საიდან და მე ვიყავი ჯანდარაში მკითხავთან. რა არ მითხრათ ჩვენ შოუზე, მაგრამ ერთ გარანტიას გაზრდოთ, დღეს იქნება ყველაზე მაგარი შოუ და მე კიდე რა ვიცი, ცით ბიჭებო. წინასწარ ვიცი, მიგვიყოლება დღეს სტუმრად. არ თქვა, არ გვითხრა. წადით ჯანდარაში და დაიგეთ, რატო უნდა გითხრათ ვერ გავიგე. აი, სანამ მოვა, უკვე ვიცი ვინ არის ჩვენთან დღეს. ძალიან მაგარი ვიღაც ყავს ნანახი, იარე ხშირად მაგას. ჩემთან ერთად იარეთ ხოლმე და ყველაფერი წინ. კარგი, წავიდეთ ეხლა დავით. მარტო მე ვიღებ ჯანდარა. გავაგრძელოთ შემდეგი. წავიდეთ. მოვედი. ჯანდარა რა მიგითხავთ? ჩვენი გადაცემის სპონსორია ნატურალური წვენებისა და კონსერვების მწარმოებელი კომპანია კულა და ბეტმარკეტი ლიდერ ბეტისგან. ასე უნდა. მარა და დღევანდელი ჩვენი შოუს თემა არის ის, რაც ყველას ძალიან გვიყვარს. რისთვისაც მთელი წელი ვმუშაობთ და რასაც ველოდებით მთელი წელი დასვენება. დასვენება, მეგობრებო, ეს წმინდა საქმე. დასვენება. თუმცა ესე ადვილად არ არის ახლა საქმე და დასვენებაც არის და დასვენებაც, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ხარისხი, ხო? როგორი ხარისხით დაისვენებ. რაც უფრო ხარისხიდან დაისვენებ, მე მთელი წელი მით უფრო ესე კარგად იქნები, ხო? ესეც არის. და გარდა ამისა კიდე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაღაცნაირად ეს დასვენება გაპრანჭვის ესეც არის რა საშუალებაც, ხო? აი მაგალითად სიტყვაზე ზღვაზე ისვენებ და გირეკავენ, სადა ხარ? ზღვაზე ვარ, ზღვაზე წავედი, აი ეს ახალი სასტუმრო რო გაიხსნა, ძალიან მაგარი სასტუმრო, იქა ვარ და ნუ აი ძალიან მაგარია, მოგწონს ძალიან კარგი. ან მთაში ხარ მაგალითად. დაგირეკეს, სადა ხარ? გეკითხები, რა მთაში ვარ, ყაზბეგში ვარ, სასტუმროში, ძალიან ეხა შემოვედით, მაგრამ აი აქ ჰაერია და აქ აი სიმშვიდეა და აქ სიმწვანეა და ბუნება, აი საოცრება მაგრად ვისვენებთ. და არის კიდევ მესამე ვარიანტი, რომ დასასვენებლად ხარ სადმე ლამაზ სოფელში, მაგრამ სოფელში ხარ წასული და სოფელში საქმე დასასვენებლად. და გირეკავენ, გეკითხებიან, სადა ხარ? ქალაქ გარეთ ვარ გასული. ქალაქ გარეთ ვართ გასული. ანუ არის ესეთიც რა, არა და ამ დროს ხარ ლამაზ მშვენიერ სოფელში, მაგრამ მაინც უნდა ეს უფრო შეეხება. ანუ ქალაქ გარეთ, იმიტომ რომ შეიძლება აგარაკზე ხარ გაიგე და სხვა რაღაცა. ხო, დამაბნეველია ეხლა. ხო არ იფიქრებ, რომ სადღაცაში ხარ სოფელში, უფრო აგარაკი. კი, და სხვათა შორის ეხლა აი რა არის საქართველოში ყველაზე პოპულარული დასასვენებელი ადგილი? ხა რა პირველი რაც თავში მოვდის არის ბათუმი, ხო, ზღვისპირა და რა თქმა უნდა ბათუმი და ეხლა ბათუმი რა არის? ის არა მარტო ყველაზე პოპულარული ადგილია დასასვენებლად, არამედ ყველაზე აზარტული და ექსტრემალური და ეხლა გეტყვით რატო. აი რამდენს მოსვლია მთელი წელი მუშაობ, ესე იგი რა, მუშაობ და აი აღარ შეგიძლია უკვე და ერთი სული გაქვს, როდის მოვა ესე იგი შვებულება რომ წახვიდე და დაისვენო. როცა მუშაობ და უკვე აღარ შეგიძლია შენ თავსვენები არაუშავს, ცოტაც უნდა მოვითმინო, იმიტომ რომ მოვა შვებულება და წავალ ბათუმში და დავისვენებ და ეს დრო მოვა და ყველაზე კარგი მაშინ იქნება. ამ დროს გახარ მთელი წელი იკლებ ყველაფერს, ყველანაირ კომფორტზე უარს ამბობ, ყველანაირ ფულს აკოწიწებ, გესმის? ჯავშნი წინასწარ სასტუმროს, გესმის რომ იქ რო ჩახვალ უკვე ყველაფერი მზად იყოს. ჩადიხარ სასტუმროში, ჩადიხარ ბათუმში, გესმის? მიდიხარ სასტუმროში და რას აკეთებ? დადებ, გაღიმებული ხარ, ჩანთას დადებ თუ არა და ეგრევე ჭექაქუხილის ხმა. და ხმა? და ნუ აი გეშლება სახე და ერთი კვირა უნდა გაატარო აი კაპატკოპის ფონზე. შენ ნომერში, რომლისას მთელი წელი დაზოგე ფული და უყურო თურქულ სერიალებს, იმიტომ რომ სხვა იქ არაფერი არ იჭერს ხოლმე ხანდახან და სხვათა შორის კიდე რა არის, იცი რომ ზაპოით შეიძლება იყიდოს, ჩამოდიხარ იქიდან დაღლილი კიდე. მოიცა მაგის გაგონება და წარმოდგენაც არ მინდა რომ შევიდეთ კიდე იქ ვიყო. არ ჩადიხარ. კაპატკოპით. ხო ქონდა ვიღაცას იდეა რომ ტირავასთან გადაეჭრა და თას გადავჭრითო და აღარ დაგროვდება. არ გვინდა მაღაზია, არ გვინდა. მე გამახსენდა. მე მაღაზია არ მithქვამს, მე წვიმის პრობლემის მოგვარებაზე ვსაუბრობ, ანუ. ისიც მაღაზია ლაპარაკობს. ხო და ზღვაზე ჩასასვლელად რომ ემზადება ხალხი, მე ცოტა მაოცებს ის ადამიანები, რომლებიც აი ზღვაზე მიდიხარო, დაისვენო, ზღვაში გაცურო, გაირუჯო და სანამ წავლენ ზღვაზე, მანამდე კაი ხანი ემზადებენ სოლარიუმში დადიან, რომ გაირუჯონ, ან სახურავებზე ირუჯებიან და მერე მიდიან ზღვაზე. ეს ცოტა ჩემთვის რას მაგონებს, იცი, აი ბრძოლის წინ წინასწარ ნაჯახით რომ გაიპოთავე და მე გავარდეო. დაახლოებით ეგეთ ვარიანტია. ან კიდე რამე სხვა შეგვიძლია შეუსადაგო. იცი რა, იქაც ეხლა არ უნდა არავის რომ ესე თეთრი ჩავიდეს და იქ ხო, მესმის. ისე ვთქვი რა. ისე რა არის, იცი? ისე რა არის, იცი, აი ეხლა სხვადასხვანაირი ადამიანების კატეგორია, რომლებიც დასასვენებლად მიდიან. მე ყველაზე მაგრა ვგიჟდები, ბირჟავიკები რომ იღლებიან აქ
და რომ მიდიან დასასვენებლად და ესე ბირჟაზე 24 საათი არა ბიჭო მაგრა დავიღალეთ სიმონ 24 საათი ამდენ ამის ვაგვარეთ ბიჭო ხო არ მოუხიოთ ხო არ გავგაზოთ სიმონ ბათო დავაი ბრატ და ბიჭო დავაი გავგაზოთ ესე გაზავენ ოღონდ პოზას არ იცვლენ ასევე გაზავენ აი მდგომარეობაში ტრანსპორტში ამ მდგომარეობაში არიან ასე დადიან მიდიან იქ ბირჟაზე ერთ-ერთი განსხვავება რაც არის რომ აქ არიან ჭადრის ქვეშ იქ არიან პალმის ქვეშ ასე მგზავრობენ სულ და ერთ-ერთს თუ მაინც გაუნათდა და თქვა რომ ბიჭო ხო არ ავდგეთ და ზღვაში ხო არ შევიდეთ და აუ ეხა ზღვა და კიდე მატარე პლავკებში დანჩეკი რა იყავი აქ და ასე ყველაზე ეკონომიურად ცხოვრობენ თან ყოი კარჭირდება ასე არიან ასე იძინებენ მოდი აქ იღვიძებენ არ დარჩება მოდი დაბრუნდი ვიდრით ბოლომდე დაიხარჯე მოდი აქ მოდი აუ რა დატვირთვა ყოფილა ეს დაბარა მაგიტო შენ აფრიკონია და ეგრე კი არ არის კაც ბოლომდე ესე ხوار წავიყვანო ხوار ჩავჯი არა არ გინდა კიდე რა მაგსენდო ეცი ამასთან ხარ რაშუში მაგრამ აი ზუსტად ასეთი კატეგორიის ადამიანი რომელიც ასე ბირჟაზეა სულ ნუ მართალია ახლა ამერიკაში ესე ვერ წავიდოდა იმიტომ რომ მოგეთ უბნელი ყავდა რომელიც სულ წუწუნებდა რომ არის ჭაობში რა რომ აუ ბიჭო არ შემიძლია თბილისი ჭაობია რამე უნდა მოუხოდო სადმე უნდა წავიდა ამერიკაში არ ვიცი როგორ მოახერხა ეხლა მაგრამ წავიდა ამერიკაში რა და დარჩა ხო გამოიცა შენ გავიდა 3 წელი და ჩავდივარ ეხა ამერიკაში რა დამითქვა ადგილი მანჰეტენი გეგონება ხა იქ ცხოვრობს დამითქვა ადგილი მანჰეტენი და ესე იგი მოვდივარ და უკვე ხა მაგრამ ხოლმე ბოა ხო წრა მოგიდგენია მანჰეტენზე დადის ხალხი და ერთი აი 200 მეტრით ვიცანი უკვე რა იმიტომ რომ აი ესე იდგა ქართველი დგას მაგრამ აი ეს შეწუხებული რა რომ აი არ შეულეა რა მანჰეტენი და სკვერი და რაღაცა და რა მივდივარ და მეთქი ვა რა შვები ზურა როგორ ხარ და აუ ელუში რა შვები ხო ხარ მაგრამ მეთქი ბიჭო ხო და რა ვიცი შენს კი რა ხდება ხო ხარ მაგრამ ბიჭო არ შემელია სიმონე ამ ჭაობში რა უნდა მოხიო სადმე რა რამე უნდა მოხოდო სადღა უნდა მოხოდო აი ადგილი გერიწოა ვერა წავიდე ამსტერდამში აქ ძალიან ჭაობია ჩავა ამსტერდამში იქაც ჭაობ ყველგან ჭაობია ამ ტიპის არის ყველგან ჭაობ ბოლოს ბრუნდება თბილისში ისევ შეგიძლია ესეც სახელი სოფლიურ ჭაობში მაინც დაბრუნდეს კაცო იცი რა მოუხდებოდა მაგ ტიპს სახელი აი ბაყაყა ო სადაც მიდის ყველგან ჭაობია რა ბაყაყა ბიჭო შეიძლება ვარიანტი არ იქნება ცუდი რატო არ ბაყაყა ბიჭო ისე ეხა უცნაური ამბავი უნდა უცნაური რა ყველასთვის მე მგონი გასაგები ამბავია აი სოციალურმა ქსელებმა ხო ბევრი რამე შეცვალა და ჩვენ ცხოვრებაში უამრავი რაღაც შეცვალა კარგისკენ უცნაურისკენ ასეთისკენ მაგრამ დასვენებად შეცვალა როგორ ხო დასვენება შეიცვალა ხო შეიცვალა აი დამეთანხმეთ რომ დასასვენებლად თუ მიწახვედი ეს შენი კარგი დასვენება თუ შესაბამისად სოციალურ ქსელში არ აღიბეჭდა ფოტომასალით მაშინ რა აზრი ხონდა შენ დასვენება აი რისთვის წახვედი საკუთარი თავისთვის რომ შენ დაისვენო მართლა და კარგად გაერთო და ისი ამოვნო ზღვით თუ მთით არ თუ ეს არ გადაიღე ფოტოები და არ დადე შესაბამისად ხო მაშინ აზრი არ აქვს მაგრამ ამ ფოტოების გადაღებამაც ახლა ცოტა გაგვექცა რა მე მგონი რა აი გაგვექცა ადრე ფირების რაოდენობა მაინც იყო რაღაც კადრის რაოდენობა მაინც იყო შეზღუდული იცოდი რომ ერთ ეხლა თუ გადაიღებდი გზის ჩასასვლელად რაღაცამდენი დაგრჩა ახლა ხო არა გვაქვს პრობლემა რა და მოკლედ რო ჩადიან მაგალითად დასასვენებლად არის ძალიან ბევრი წყვილო მაგალითად ჩავლენ და უკვე ჩავიდა შოქშია აუ რა ლამაზია ზუსტად ვიცოდი რომ ყველაფერი ასე იქნებოდა გადამიღე რა გეხვეწები გადამიღე აქ გადამიღე აქაც გადამიღე რა აუ გადამიღე კიდე გადამიღე რა კარგი ამ ტალღასთან გადამიღე ისე გადამიღე რომ მივდივარ რა აი ხო არის რა გადამიღე და ამ დროს ყველაზე მაგარი არის ეს ხო იღებს და არ აინტერესებს იქ რეალურად აი იმისთვის კი ხშირად ისე გაგვირბის ხოლმე რომ აი ფოტოზე უფრო მეც ფიქრობ ვიდრე აი ზღვის პირას ხარ მთაში ხარ თუ სად ხარ და ეს ხო შეიძლება ამ დროს ისვენებდეს ამ ფორმით მაგრამ ის ვინც უღებს ის ავტომატურად ითავსებს ფოტოგრაფის ფუნქციას მაშინ ფოტოგრაფია შეიძლება დასვენების მერე ფოტოებით გაიგოს საერთოდ სად დაისვენა რა ის ერთ მიხვდეს ფოტოებში ნახოს რომ აქ ისვენებდა უი რა ლამაზი საჭმელი უჭამია თურმე და ესე ათვალიერებს და წარმოიდგინე ამ ტიპის ადამიანი რომ მოდის დასვენებით და დაისვენა და წამოვიდა ფოტოები რო წაეშალოს აუ დასრულდა ხო რა აზრი აღარ რისთვის დაისვენა რისთვის იყო წასული იმისთვის იყო რომ მართლა დაესვენა და ეცურავა და თვითონ მისეებნება იყო არა იმიტომ რომ აზრი აღარ აქვს თუ ის სოციალურ ქსელში არ ნახეს შესაბამისად ადამიანება შენ სად იყავი
მაშინ რა აზრი ხონდა შენ და მასში დარჩება ეს. ვისთვის დაისვენე მაშინ მე ყველა ფოტოს ერთად ხوار დადებენ არა არა ეს ცალკე გაგრძელება არა, გამოიზოგო მე ეგ როგორ არის ხო ანუ მაგალითად ბევრ ფოტოს რო გადაიღებ ყველა ერთად კი არ უნდა დადო მე რაღაც პერიოდულად თითო უნდა ამოაგდო შეახსენო მე ყველას რა კარგად ისვენებდი ხო ზაფხულში აი მაგალითად სადღაც შემოდგომა ზამთრისკენ დადებ რომელიმე ფოტოს და მომენატრა ზღვა და გულები ზაფხული აი ხო შეგიძლია რომელიმე მეგობარი მოთაგო როდის ანუ იმას აუ თაკ გახსოვს რატო თაკ ილ ის ტიპი უნდა მონიშნო ვინც გიღებს გახსოვს და არა ვინც გიღებს ის შენთან ერთად აღარ არის დავი და თავი ისე ეგეთ ფოტომანიაკებს მე რას ვშვები ხომ ეს ხო უღებ ხოლმე რა და უნდა ჩართო ვიდეო გესმის და ვითომ ფოტოს უღებ და ეს ხო დგანან ხოლმე რა და სულ ეშინიათ რომ გიყურებენ და ხوارენ გაგემებული გაშიშებულები და შე რაღაცა დიდხანს ვიდეო გაქვს დაჭერილი ვიდეოს იღებ და ეს ხო დგანან შეჩე მარიღე? რა? ვიცი, დროზე გადაიღე და კაი კადრია. გადაიღე, იმიტომ ვერაფერს ვერ აკეთებს, იმიტომ შეიძლება რომ ადგეს და გითხრას, ბიჭო, გადაიღე რაღაცა გითხრას შეჩემ და იმის ეშინია რომ, ბიჭო, ამ დროს არ გადაიღო. აი იმის ეშინია, ეგ და ამიტომ ყველაში წრისო. ამ სელფებს ხო აქვს თავისი ლეველები აქვს რა. აი მაგალითად ერთი ლეველი ყველაზე ისეთი ლეველია რომ წევხარ პლაჟზე, ირუჯები და ჭხრუკ გადაიღე ეს სელფი. მეორე ლეველია წევხარ პლაჟზე შეზლონგზე და ირუჯები ჭხრაკ. მესამე ლეველია წევხარ პლაჟზე შეზლონგზე, გვერდზე კოქტეილი გიდევს, ირუჯებით ხლას და ბოლო ლეველი წევხარ პლაჟზე შეზლონგზე, გვერდზე კოქტეილი გიდგას და აქ აუცილებლად უცხო ავტორის წიგნი. ეს სხვა ლეველია. ეს რა უნდა იყოს ეგავს უცხო ავტორი ორხან ფამუქის მე ვარ წითელი აღონ ინგლისურად. ორხან ფამუქი გადარგა. არა თურქულად. ანუ თურქულად ვე ხო საერთოდ. უნდა არის თურქული რა. მე მახსოვს ჩვენთან რომ იყო ორხანი. ძალიან მაგარი ნიუსები ქონდა. აი ხო ჩამოფინდა ორხან ფამუქი. მე მეორე ნიუსი. ორხან ფამუქი სასტუმროში დაბინავდა. ორხანი აბაზანაში შევიდა. ორხანი გამოვიდა. როგორც წესი სერიალის გმირი გონია. არა, ნუ ორხანს მეგობრობა და პატივისცემა. ორხან გვიყვარხარ. მეგობრობა პატივისცემა. დენიზმა. ისე აჭარაში არის, როცა არ უნდა ჩახვიდე აჭარაში, აი ყოველთვის ერთი სტატისტიკა. ანუ ერთი და იგივე პასუხია. აი მაგალითად გაინტერესებს სტატისტიკა და ეკითხები, რომ იცით რა არის ახლა წელს ხო აი ეს მაგრამ აი შარშა როგორ იყო? ანუ წელს ტურისტების. ხო, ეკითხები, რომ წელს როგორი ამბავია რა, ანუ ბევრი ტურისტები არიან? ტურისტები არიან, ბევრი არიან წელს. არიან, იცი რა არის, მაგრამ შარშან უფრო მეტი იყო. ყოველთვის ამას გაიგებ. ყოველთვის ამ პასუხს გაიგებ. წელს როგორ არიან ტურისტები? რავი, არიან, მაგრამ შარშან უფრო მეტი იყო. შარშან უკვე გამორიცხული როგორ პასუხი არ მე ბიჭო, ერთი ფერის ვერ ამოხსენი რა საოცრება. აი, ვინმე სუწარს აი, ჩემს გარდა ვინმე ამოხსნა. ბათუმში დასვენება, რატომ შეიძლება ღირდეს ბარსელონაში დასვენებაზე ძვირი? ეს დღეს სამშობლოა. არ არის გამოხსნილი. არ არის ამოხსნა, ხო არ არის ხუმრობა, ანუ ბათუმში დასვენება, ბარსელონაში დასვენებაზე ძვირი შეიძლება დაგიჯდეს. შეიძლება კი არა, ანუ სავარაუდოდ ესე კი. და თან როგორ არის, ხო იცი მან? ზოგადად ფასები. ანუ ფასები იმის მიხედვით არის ზღვასთან ახლოს ცხოვრობ, თუ შორს ცხოვრობ რა. თუ შორს ცხოვრობ, სხვა ფასებია, მაგრამ თუ ზღვისკენ მიდიხარ, რაც უფრო უახლოდები, ფასები იმატებს, ნელ-ნელა. იმატებს რაღაც პროდუქტის ფასი, ყველაფრის ფასი, ვალუტის კურსიც იცვლება, ნელ-ნელა რომ მიდის სხვა ზონაში გადადიხარ რა, ესე არის. და თუ იქეთ გასცდი, საერთოდ გონიო კვარიათისკენ, სხვა იმაში გადადიხარ საერთოდ, ხო? კი კაცო, ეგ და იგივეა, როგორც მაგალითად ბათუმიდან რომ მიდიხარ, შეიძლება კახელი კაცი ჩავიდეს ბათუმში, ხო? ლაპარაკ, რავი ბიჭო, ხო რა დაგვესვენა, კარგად ვიცვენეთ, რომ მოდი ერთი გონიოში ხო არ წავიდეთ და მიდიან ნელ-ნელა გონიოსკენ და ბიჭო, რა ვიცი, ხო იცი რა არის, გონიოშიც არ არის, შოდი კვარიათისკენ გადადიან, აი ყველაზე მაგარი ადგილია. იმენა სუეცულება. გელმელა იქით რომ მიდიხარ ინტონაციით წესდება. ფასებით იცვლება. ყველაფერი იცვლება აბსოლუტურად. ავერით კვარიათი. ავიცი კაცმანაირად. ავერით კურორტი გქონია რა. ავიცი კაცმანაირად იღებ. კიდევ გითხარი ამბები. კიდე ხარ მოგიყევი რა. რა არის იცი რომ დავაკვირდი რომ ერთი პერიოდი რა, გავაჩერებდი ტაქსს და ვეთყოდი რომ უკაცრავად აი ბულვარში რამდენად გამიყვართ 15 ლარი, 20 ლარი, 15 ლარი. 20 ლარი. ეგეთ ფასებია კი. დავინახავდი მე ვინმე ბათუმელი მივიდოდა ეთყოდა რომ ბულვარში რამდენად გამიყვან 3 ლარი 4 ლარი და ეგეთი ხრიკი მოვიფიქრე გესმის რომ მივიდოდი და გავაჩერებდი ტაქსს და ჯოგა მივიყვან ბულვარში 3 ლარად ჯაჯეკ გავხდებოდი შიგნით კაი ხრიკა მივხავდი 3 ლარად კარგი ილეთია წამივიყვან ბულვარში 3 ლარად ჯაჯეკ ღმერთით წავიდოდი ბიჭო გავგიჟდი ესე იგი წარმოიდგინე შენ ერთხელ დამემართა რომ უბრალოდ დამირეკეს და როგორც ჩვეულებრივად ისე დავიწყე ლაპარაკი რა და ეხლა დანარჩენს აღარ მოყვები რა მოხდა დაიწვი დავიწვი ორმაგი ფასი გადაგახტევინეს აუ ერთ ამბავს მოგიყვებით ეხლა ფასებთან არაფერი კავშირი არ არის უბრალოდ დასვენებასთან არის რა კავშირი და გამახსენდა ბარში ვარ სადღაც ზღვის კურორტში ბარში ბართან ვზივარ აუ წრუპავ ჩემთვის ან ვერ ვსვავ არ მაგას არ აქვს მნიშვნელობა და მოდის
ჯიგარი ძმა ვიღაცა გათხლეშილია კიდე ვისკები შეუკვეთა იმას აქნა აიღო ყველაფერი და გავა ჩემიც გადაიხადა ესენი აიღო ბევრი სასმელები და შეტრიალდა და უკან რა აწერია მაშველი მეთქი იტე კაი არცურავე მაგას უკან უნდა წერებოდა საშველი კარგი არის საშველი კარგი არის და აი რო ვამბობდით რომ თან ფული როგორ გეხარჯება დასვენებაში და ხო ვართ ადამიანები ვინც მაგალითად ეხლა აი შენ ხრიქს მიმართე ტაქსში არა აი ხო ვართ ადამიანები ვინც რაღაც დასვენების დროს ხო ფინანსების მართვის მენეჯმენტში გამოვრჩევით ვიცით როგორ უნდა და აი თქვათ მიდიხარ ბათუმში ერთი კვირით და იქ დასახარჯად გამოყოფილი გაქვს მაგალითად 1000 ლარი ხო სიტყვაზე ვიცით როგორ უნდა დავხარჯოთ პირველი დღე 800 ლარი მეორე დღე 150 ლარი მესამე დღე 42 ლარი და 80 თეთრი მეოთხე დღე 7 ლარი და 20 თეთრი და მეხუთე დღე სტატუსი Facebook-ზე ჩემები ბათუმიდან თბილისში თუ მიდიხარ გამიყოლეთ ხო არის ხო გვაქვს იმიტომ რომ აი რო ჩავდივართ მართლა გულწრფელად აი მონატრებული ვართ და აი და მე რო ხვდები და ის ერთი დღე რო 100 ლარს რო ხარჯო ხო ხარ მეფესავით რა გითხრა ვეზირი ჯერჯერობით ვეზირი ფასებზე რა უნდა გითხრათ ფასები ხო ჯერ ხო საერთოდ აჭარაში რო ჩადიხარ ყველაზე მეტად ელოდები მზის ამოსვლას ჩასვლას და აჭარულ ხაჭაპურს ეგ ის არის რა იმიტომ რომ გემრიელია ყველაზე მიყვარს სასწაული პროდუქტია და თან რიგებია მაგრამ ფასები რაღაცნაირად არის და აი წარმოიდგინე დაპირობითად აჭარული ხაჭაპური ღირს 7 ლარი ხო აჭარული ხაჭაპური ცომგამოცლილი ღირს 12 ლარი აჰა და რო იყოს ასე აჭარული ხაჭაპური ორეგანოთი ღირს 15 ლარი ოღონდ რა არის ორეგანოთი მოდის ხაჭაპური ცომგამოცლილი აჭარული ხაჭაპური უბრალოდ ათზე ზემოდან ორეგანო ამას გადადგამ ისევ ჩორორი ცომგამოცლის ჩამ ოღონდ 15 ლარი ეგ დაახლოებით როგორი ვარიანტი არის იცი აი მენიუში არ გაგიკვირდეთ თუ შეკვდათ ახლა აი რეჰანი და ბაზილიკი ხო ერთი და იგივე რამეს ნიშნავს ერთი ჯიშია ხო ქართულად რეჰანია ის არის ბაზილიკი მენიუში რო შეიძლება გეწეროს ესე რომ სალათი რეჰანით 5 ლარი სალათი ბაზილიკით 15 ლარი. ერთი და იგივე რაღაცას ჭამ, მაგრამ თარგმანში იყდი ფაქტობრივად 15 ლარი. მაგრამ სხვანაირად როგორ? ბაზილიკის ღერს და მაგიტყო რა, გაიგეთ? მოკლედ დასვენება როგორი არის, იცი, ხო ვამბობდით, რომ დასვენება შეიძლება იყოს ხარისხიანი, შეიძლება იყოს ცოტა ისეთი, შეიძლება წვიმა წამოვიდეს მზის ნაცვლად და ანუ ათასნაირად შეიძლება დაისვენო, მაგრამ არის ისეთი დასვენებებიც, რომლის შემდეგაც კიდე დასვენება გჭირდება, ანუ ამ დასვენებისგან რო დაისვენო. და ეხლა მიმიხვდებიან კაცები ამ ფრაზას, რაც ვებს უთქვამს, ქმრები, განსაკუთრებულად ქმრები, რომ მაგალითად ზაფხულზე რო შეხვდება მეგობარი და გეკითხება, რა შვები, როგორ ხარ? აქეთ ხარ კი? შენები, ჩემებს ასვენებ, რაც ცოლი გააუშვი დასასვენებლად სურამში. და ამ დროს ცოლი როგორ ისვენებს სურამში? წასულია 5 ბავშვთან ერთად. საიდანაც 3 თავისია და 2 მაზლის და გაუშვა ცოლი დასასვენებლად რა. ხო, დავი ისვენებს რა სურამში 5 ბავშვთან ერთად. არის ესეთიც. მოკლედ მეგობრებო, ჩვენ ერთი პატარა სათხოვარი გვაქვს რა. ეხლა დღეს ჩვენ რომ მორჩებით გადაცემას, უკვე ვამთავრებთ ცოტა ხანში და ვაპირებთ ბათუმში, სადაც კვირის მოდი მივმართოთ ბათუმში პარასკევს დავიძრებით და ეხლავე რო დაიწყოთ აჭარული ხაჭაპურის გაკეთება, იმიტომ რომ ჩამოთ მე 10 წუთში კაკრას მოვა. რომ წამოგვეწიოს მარე. წამოგვეწევა კი. კარგი, მოკლედ ეს იყო ჩვენი პირველი ნაწილი და სულ ცოტა ხანში ჩვენს ძალიან მაგარ სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით. და მთავარი ბიჭები ბრუნდება ეთერში. მე შეგახსენებთ, ჩვენი სპონსორია ნატურალური წვენებისა და კონსერვების მწარმოებელი კომპანია კულა და ბეთმარკეტი ლიდერბეთისგა. ხელანდელი ჩვენი შოუს სტუმარი კი გახლავთ მომღერალი გიორგი სუხიდაშვილი. შეიძლება ჩახუტება? განზე ვარჯიში. საიდან მოვიდე მითხარი? ზანდი გენაცვალი. Come on. აი გენაცვალი. რაღაცა რაღაცა მყრივად ხარ. მაგრამ გიშოვიათ. მაგრამ გივარჯიშია შენ. ამ კარანტინში საერთოდ სადაც პერსონალურ სპორტ დარბაზში ვარ გამოიკეტები. როგორც მივხვდი სახში შემძლებია ვარჯიში. მართლა? კი. ძაღლი როგორ აკავს? გადასარევად ფორმაში. კომბალი მანქანა შემოვიდა ნუ გინდა? იო. როგორ ახარ? კარგად უკაცრავად ზანისევზივა რა. როგორ ახარ? გამოწექი თუ გინდა თუ ხელზე შეგიძლია რომ კარგად გამოშინაურდი კაცო. და იცი რა მაინტერესებს, აი პირველი კითხვა რაც გამიჩნდა, ხა ისეთი დრო დგას რა. როგორ არ დაგისვა. აი ისეთი დრო გვიდგას, რომ უნდა კითხვა აუცილებლად. აი ბოლოს ხალხში როდი სიმღერა. მართლა მაინტერესებს. აი ხალხში როდი საძმა კაცო, კარგად მახსოვს
ბოლოს ხალხში ვიმღერე ახალ წელს. ბიჭო ხო? არა, გატყუებ ძველით ახალ წელს. არა, ძველით ახალ წელს არა, ახალ წელს ვიმღერე. მართლა არ არის რა. პრინციპში ძალიან და ეხლა მუსიკა მჭირდება და და ამ დროს ვსვათ წრემლი ჩავამიგორდეს წვერზე. ჩვენ დღევანდელი თემა გვაქვს დასვენება და კი, გადავენებდით. დასვენებაზე ვსაუბრობთ და აი ისე მოგვენატრა ერთი სული გვაქვს, როდის დავისვენებთ და გითხარი ახ შენი ამბების რა. ეხლა შატილში მინდა თან გადაღება მაქვს რაღაცა და აუ რა კაი. ბევრი სიმღერა მაქვს მუცოში და შატილში. ანუ რამ სხვადასხვა პანდემიის დროს აი ეს ხალხში რო აღარ მიშვებდნენ. სტუდია გამოიყენე, მაგრამ თან სტუდიაში ვწერდი ბევრ ახალს რა და საკმაოდ ბევრი ჩანაწერი დაგროვდა, მათ შორის თქვენს ეთერშიც გავა უახლოეს მომავალში. ერთი სული გვაქვს, ძალიან გვაინტერესებს. კლიპი. ახი შრომობს, მუშაობს ხალხი, აბა როგორ და კიდე რაღაცა შატილში ვაპირებ გადაღებას და თან დავთვალიერებ. ხო და ძალიან დაღლილი იქნები ხამდენი ნამუშევრები. მოდი ცოტა დაგასვენებთ და ვითამაშოთ რაღაცა. არ დაგასვენებ რო. რამე ამბავი მოვაყოლოთ. ხო, ერთი გიორგი კაცი რა არის ხა? ჩვენ ამდენი ვისაუბრეთ ეხა მონოლოგში დასვენებაზე, სხვადასხვა რაღაცა და სტერეოტიპებზე, ჩვენ დაკვირვებების გავაკეთეთ, ანალიზის და ასე შემდეგ და პირადი ისტორიების მოვყევით და შენ ხო არ გაქვს რაიმე ისეთი რაც ანუ დასვენების პრინციპში ჩვენ მთელი შენ ცხოვრებაში ხო მეს დავწანწალებ რა ანუ საქართველოში ანუ ძირითადად დასასვენებლად არსად არ დავდივარ ანუ საქმეებით მივდივარ ხოლმე და თან რო ის სასახლელად მიდიხარ ხოლმე თან რო ისვენებ ნუ შეიძლება დაღლაზე მაშინ მოგიყვები ერთ რაღაცას აი ბათუმში ვარ და ჩემი ძმაკაც მეუნეო რა ქობულეთშიო ჩემი მეგობარს აქ რაღაც მიწებიო რა სანაპიროზეო და წავიდეთო რა ბარე მაგხარო და რო ურჩიოთო რაღაცის გახსნა უნდა მაგარი ანუ უიდეოტიპი იდეები არ მოსდისო რა აი აუჩი ძალიან ის არისო რა ყველაფერი აქ უბრალოდ იდეები არა ხო ის არისო რა და ანუ ძალიან მახსოვდა რომ ანუ ის არისო რა ისეთი არ ხო იმენა ის ხო და მთელი გზა ვფიქრობ რა აი გამოსდა იდეები არა და მაგარი ის არის რა და ვფიქრობ რატო შეიძლება ტიპი იყოს ავი ეგეთი ჩავედით ეს შევიდა და უკან მივყვებ ეს გოშიასავი და სანამ ის რაღაცებს ელაპარაკება ესეონეო რა აქეთ ეს არის და რაღაცით მინდა ჩავერთო უკვე რა და კატა დაბორიალობს გავა გამოვა რაღაცებს და ამ ტიპთან ახლოს მეთქი აქ კატას რა ქვია თქო რა და აი პაუზაა რა და ველოდები რაღაცა ცუცა რაღაცა ქვია ხო ცინდალი რაღაცა ხოძახიან ხო ვიფიქრე თუ და კატა დავარქვითო მაგარი გავდა რა ქვია ხოდა მთელი გზა რასაც ფიქრობ რომ ის არისო აღდათ ის ყოფილი კაი თუ კატის სახელში კატის სახელიდან აღარ უნდა გაგიკვირდეს ესე თუ სხვა რაღაცის იდეა თუ აღარ ხონდა ერთი კატის სახელი ვერ მოვიფიქრებია გამიგდა თამაში აბა გითხარი მოდი გავერთოთ რა მზად ხარ გავიდა მოდი გავერთოთ არა ვითამაშოთ რა აღარ მინდა ამდენი ლაპარაკი რა კარგი დავიწყოთ მაშინ თამაშები და ჩვენი პირველი თამაში არის უცნაური ზარი ახლობელთან მეგობართან მაშინ მდგომარეობს ეხლა შენ დაურეკა ვისაც გინდა ვინმე შენ მეგობარს ახლობელს და რაღაცა პრობლემაზე ელაპარაკები გამოგონილზე რა თქმა უნდა ჩვენ სიტყვებს შემოგაწვდით რომელიც აუცილებლად უნდა გამოიყენო ამ დიალოგში ჩემ ძმას ბოლოს ანუ ჩემ ძარს ელოდება რა რატო ძალიან კაი იმიტომ რომ შეკვეთილშია და აქ საოჯახო ტიპის სასტუმრო რა წელს გააკეთა და მე მთხოვა რომ Facebook ვერდი გაუკეთო რა და თან რაღაც ჩემს მე გადასარევი რა ვაკ იყავი რა ნომერში რა უნდა იყოს და შემდეგ და ანუ აჰა ეგ არის ჩვენი თამაში მიზეზი მაქვს კაი წელი კი აუ ძალიან ლოცულობ რა ხდება არ ვიცი არც ჩვენ არ ერთი ლოცვა უნდა გავიაროთ რა მაგრამ მიპასუხოს იმიტომ სად მე არ ეგდოს ტელე აბა ენერგია გავაძლიერეთ მიზიდულობის ძალა ამასთან ახლოს დაიჭირება ეს მოვლი გეძინა შეჩემ მეძინა არა კაი გავიგე ძმა ხარ ბიჭო მისა რა ქვია ხო იმაზე ვიგირეკავ Facebook-ზე რომ თხოვე ანუ შენ სასტუმროსთან დაკავშირებით რა და არა მაგის შეჩემა და ამ ცალია აი ნუ ჩხუბობ გავიგე და მისა რა ქვია ანუ მე მჭირდება ეხლა შენგან ისინი რა მოკლედ თუ გაკ მანდ ანუ ინსტრუმენტები რაღაც აი ეთნოგრაფიული ამბები რა აი კუთხე თუ შედიხარ შიგნით აი რო შედიხარ აი რაღაცა ფანდური ჩონგური რაღაცები გიკიდია მან შესასვლელში ან ოღონდ გარეთ ფასადზე რა ფანდური და ჩონგური ვისკი არ გამიკეთებია მუზეუმი რა ფანდური ბიჭო რა ვიცი მაინც ხო საქართველოა და ჩვენი ამბავი რა ხო ხვდები ხო ჩვენი გათვლა ხო მაინც შიდა მოხმარებაზე არ არის მხოლოდ ხო
ბიჭო, მართლა ეს მინდოდა ხამაკების ხდება, საარაყი ყვავები დაუძრა. არა შეჩემო საარაყი ყვავი არა ისე რა ქვია. ანუ აი მაგალითად აი ნომერში რო შედიხარ, ხო არის ხოლმე მაგალითად აი ცოტა ეკლექტიკური ნომრები როა, რომ რაღაცა თანამედროვე ბრა და თუნგი გვერდზე. არა, ფოტოებისთვის ჭირდება, ფოტოებისთვის, რა ფოტოები რო გადავიღოთ რაღაცა, ანუ თვალში მოსახვედრად რა, რაღაც დეკორაცია რო. ჰა? ანუ კაი იქნება შენი ასე თუნგი რო ჩამოვიდო, ბრებისნაც რა, თუნგში რო შუქიავან. აუ, ეგეც იდეაა ძმაო, ვეგარ მithქვამს მე, მაგრამ იდეა. ანუ რო ბრა და თუნგი. ბიჭო, კი ბატონო, შენ რო ჩამოყარ დაგახვედრე. ბიჭო, დაცვა ყავს. აი, კაი მუტრუკები გინდა ჩამოგიყვანო, უსაქმურად არიან ბიჭები. ძერ არა ადგილი არა მაქვს, მაგრამ დაწოლა მოუნდათ. მე ისეთი დაწოლა მაქვს, თავიანთ სახში ცხოვრობენ, როცა დაუსვენ მორბიან ეგრეთ. ბიჭო, ოდოს სოფელი გახსოვს? ოდიკაძის. რა ქვია აბა? ჭანჭკითი თუ რა ქვია. ღვანკითი ძმა. არ ვიცი რატო გამახსენდა, მაგრამ რა ვიცი. გამახსენდა რა. ბანდა, ბიჭო, ისა, შენ ხო გინდოდა პატარა სცენის გაკეთება გარეთ? ხო და აი სახელი მოუფიქრე მაგ სივრცეს. რა სივრცე? აი, ვორუდილა ბადილა რო დავარხოთ მაგალითად. არა, ეგ არ მოუწევს. ვორუდილა ბადილა კი არა. დიდია პრინციპში, დიდია. პროსტა არ მინდა რომ დინგი წავიტეხოთ მე რა, ანუ ისეთი რამე იდეა არ დავაგდოთ რომ დინგი წავიტეხოთ. რა გინდა მე მაგ პატარა სასცენო ამოადგილე შემონახული და ბიჭო, იმა დაახვედრე რამე, ანუ პირველ სტუმრები ხომ მიიღე და აი შამპანიური რაღაცეები, შოთი რაღა დაახვედრე რამე ნომერში. არა, მაგრამ ჩაჩის მამას უწევდა გაზეთი. შეფლის სპორტი და ლელეს. ისე მზარეული ყავს მან. ზარეული ხავს და ჩაჩის ბავშვებს უკეთებს ზატოს დაბადების დღეს ღამე ჩუმად დილათრობის რო დახვრებათ ეზო მორთული აი. აი კურტმოზე მოცხე რა მაგ ბავშვებს რა. აუ რა როჟეთი არის. ბიჭო, შენ რამდენ მეტრში ხარ ზღვასთან გამახსენე? ზუსტად 70. ანუ ტიტილიკანა ხალხი ჩანს ნომრიდან. და გაყუსული გარიგული ყურები ხონა ტერასი და ბიჭო, ნომრები უნდა თქო ბიჭო, თუ აქვს თავისუფალი ნომერი კითხე რა. ნომრები უნდათ ბიჭებს აქ. ოღონდ თავარ ბიჭებს უნდა თავარი ნომრები. რაღაცა თავარი ნომრები გვინდა. ბიჭო, აუ სულიტებო. ხოლოდ ერთი გადაცემა მქონდა. ოჩა. ბიჭო, იქ გადაცემაში ვარ. ბიჭო, რა თუნგი არაფერი არ დაკიდო შეშემა. თუნგი პანდური მოაწყვიტე დოლი. დაივიწყე რას გიწყრა. ხო შევომინახოს კაცი. ბიჭო, აი ეს ხო გახსოვს, ანუ ადამიანის შავებში ეხლა ჩაკეცე გააქრე. რა გამაკრობინებს? სუხით მოგი, მოგიქვა. იდეები მოეწონა. დატოვე გაძლევ ძმაო, არ არის პრობლემა, შენი იყოს. კაი, მოკლედ. აი მე დაგირეკავ. ბიჭო, გურამას უცხარის გამომიგზავნოს. კაი, ბიჭო. იდეალური იყო. აი დედას გეფიცები, აი ძალიან მკვეთრი მოსახვევი იყო, აი კურტუმაზე საკაიფოდ მაგრამ როგორ დაძვრა ყველა. მაგრამ ძმაო იმპროვიზაცია. სცენარისტი მამა ჩვენ თვალში რა, მაგარი. კიდევ ერთი ჟრიამული ეკუთვნის ამაგამ. აშკარად ეკუთვნის. ამ ჟრიამულის ხოზე გეტყვით რომ ჩვენ კიდევ გვაქვს თამაშები და ძალიან მალე დაგიბრუნდებით. როგორც შეამჩნიეთ ჩვენ ვიმყოფებით ლიდერბეთის ოთახში და კიდევ ერთი თამაში გვაქვს უხით ჩვენთვის. ამ თამაშს ქვია გამოიცანი ფილმი. ესე იგი, ამ ჩვენი ლოგოს ქვეშ მოთავსებულია ფილმების სახელები. ჩვენც არ ვიცით რა არის. გავში. არ დაგაკეთე. ამოვიღებთ რიგრიგობით, ხო? რაც თავარია, გუნდებად ვიყობით. მე და ნიკო ვართ ტრადიციულად და ილო და სუხიტ არის. ოღონდ ის არის ტრადიციულად. ტრადიციულად. ამოვიღებთ ფილმის სახელს. და ჩვენ ეს ფილმი უნდა ახსნათ უსიტყვოდ, მხოლოდ მოქმედებით. კინოუბანა ხო გითამაში?
ღრმა ბავშვობაში. რა ბავშვობაში ვართ ეხა, აბა რა ეცვა კეთებ ნახ. მზად ვართ? შენ და ილო ხართ. ღრმა ბავშვობაში, ღრმა ბიჭობაში ვარ. აი, დავიწყო. მე ხმასელ დავიწყო. კაცობა. გინდა? კი, ჯაშენ ახსენი მე მეახსენ და ასე შემდეგ. აი. ავხადე. ავიღე დავაფო. როგორი ორმაგიის გავს და დაფარვა სახელი. მე არ უნდა ვნახო. გეგონება ჯოკერს თამაშობს. გაწურა. მე არ უნდა ვნახო, კი. არც შენ არავინ არ უნდა ნახო. მე კი მივხვდი, მაგრამ რას მიხდი ბიჭო? რას ლაპარაკობ? ეც მივხვდი. ოღონდ ეგ თავისით იხდებოდა. კი, თავისით იხდებოდა. ოდიში, კაი. ანტონიო ბანდერას და ესპერადო. აი აქედან როგორ მიხდა? აი ამით აი ზუსტად არ მახსოვს. დამთავრდა ის ოღონდ რა ხდება ისიც წკაპ და ნელა მოდი ის ტიპები ბარიდან იხედებიან. თავისით იხსნება. ტელი სცენა იყო. კარგი, ეხა სუხიტამ არ უნდა დაინახოს და შენ ფრთხილად უნდა აიღო ფიცელი, ისე რომ აბა მიდი. აი, ახლა წავედი, მიდი. რა ეჭვიანია ეს არა. მე ძალიან ეჭვიანი ვარ, ყველა გამი. ეს ჩაბარების მერე ესეთი გამი აღარ მქონია რომ ნახდა, ვა? აჰა, ნახე. რას გვემუქრები რა გინდა? მოძრაობა ისა? კარგი სუდი ბოროტი. მე რატო გამომიყვანე? ეგ იყო როგორც ახალგაზრდა ვიტყვი რენდომ. აი ახლა ესე იგი მე გიხსნი შენ? შენ მიხსნი მე? აჰა, არ ვიხედები მაგ დახეზე. ასახსნელად გაკ ბიჭო საქმე. აბა რა. ბიჭო, ყველაფერი და ახსნა ცხოვრებაში. მე მედი აუხსენ. გამოვიხედო? მე მგონი არ უნდა გაგიჭირდეს. მან აღარ დადო. ნება არ მივცეთ, მაგრამ უნდა გაგიჭირდეს რას. არ ვიყურებ, მე გულწრფელი კაცი ვარ. როგორ გიხდება ეს მოგა? რა რასაც ცხოვრებაში აკეთებს ის გააკეთებს. ლალალენდი. ეხლა ვერ მივხვდი ვინ გაგიცოცხლე. მე რა ვინ გაგიცოცხლე? ჩვენს ოთახში როცა რაღაცებს ვფიქრობთ ხოლმე ძირითადად მაინც ესე აკეთებს. აი ხო და ვინ გაგიცოცხლე ვერ ხვდები. მე მგონი ჩვენი გადაცემის პატრიკ სვეიზი არაფერი შუაში არაა. რაო, მინიშნება? უძრაობა უბრალოდ პატრიკისკენ გამიღო პატრიკ. კაი. მოიცა? კიდე უნდა დატრიალდე რომ მოგერიდო? აუ, არა, ძალიან კაი. აბა თქვენ თუ მიხდებით. შენ უნდა და მე უნდა მივხვდე. კი, გასაგებია. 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 ტიტანი. აბარა! იმაზე როგორ უხიტარო ყველაზე ადრე ხდება სულის თქვენ სასած ეგ რაღაც ნახევარქულაში მაინც არ შეიძლება რომ ჩაგვეთვალოს? კარგი. ეხლა ერთი დაჯერია. თავისით აიღებ. არა ერთი წუთი. რატო დატრიალდი? ანუ რა იქ სილაღე რა იყო იცი რა, აქ მიდოდა. ესე როცა გას თითებზე რო დგე. ხო და აი ტარანტელას როცა ბიჭო, აი აქ სანამ მივლენ რაღაცა გამახსენდა, არ მიდოდა ესე პირდაპირ და რა მეტი რაფერი მოვიდგე. ეგ რომ მანდ ექნათ ხო გადავარდება. მარე მანდ შენ რო ჩამოსულიყავ წელი გაგესწორებინა ეგ დეტალია იქ ფილმში. როგორ არ შეხედო? ეთქვი რაღაცა ვა. როგორი კინო მცოდნე ხო? კილო არ შეხედო? კაცი თვალები შენ. მიდი არჩი რომელიც გინდა. ყველაფერს ხედავ, ყველაფერს აბა მიდი. ეხლა თვითონ ხო არ გამოიცნობს. არა ხო. აბა? აუ რა დავაშავე რა ფილმი ამ ყველაზე ისეთი შეხვდა? ვისკონცი შეხვდა თუ რა იყო? აჰა. ძინავს თუ ტრუპია? აი მეც მაგას იყუდებულია. რას მიყურე, ბიჭო, რას? გამარ გაიგე. ყველაზე დატრიალდი და მიხვდება. ჩემთან ერთად ყველაზე მნიშვნელოვანი კადრი მაგ იდეალი მას გამახსენდა ეგრე რა. რა გააკეთე? აი ესე ერთხელ კიდე ერთი მიეყუდე ეგრე. შენ ახლა აკეთებს მაუთ შევი მეზობლების უმრავლესობა. სერენადა. შენ არ რა შენ ჟამი შენ. კაი. მე უნდა აი ცა გააბნევ. ნუ მაბნებ. აჰა, ესე კი მივხვდი რაცა. ეგ ხო, გარდაიცვა. ჯვარი წერია? ხო. ხო. დააფლეს. მიაყუდე. მარა ეგ ხა ნანახი მაქვს რომ. აუ რა კაი ახსნა მაგ ამისთვის ისი. მონანიება? მე აბა გაიხსენე სხვა კადრი მანდ როგორ ნახდა. მე ყველაფერი მესმის და ისები და აჰა. აბა შენ უნდა აგარე. მარა მე ისე ბავშვობაში იმის მეშინოდა ღამე მელანდა. არა მე ხო აი
აი, ჩემი ჯერია, ხო? ქართულიც გვაქვს. მე რო არ მანქანაში როა, ხო? ამერია და მე არ ვუყურებ. შენ რა თუ არ უყურებ? ეხლა რავი, გაიხედეო და ამ კაცის სკოლაზე დავდივარ რა აქვს მე. მიდი შევძლებ თემას ახლა აქამდე არ ქონდა პრობლემა და როგორ გიხდება კაბრიოლეტი? ლებს დუდღუნებს იგ რო. გასაგებია, გავიგე. რა გაიგე? კი გაიგე ამა თუ გაიგე. всё, даже მარცვალიც გავიგე რა იმღერა. რა პანტომიმის თეატრი. რა არის? всё, გავიგე ყველაფერი. თავიდან. მორ ჩემეც აღარ ვიცი. გამიშვით სადღაც? ხო! გამიშვი არის ეს. არის ეგეთი ფილმი გამიშვით სადღაც? ხმარი მან. მთელი ფილმი მოგიყევი. კიდე რომელი სცენა გინდა? შენ მიხვდი? მე ვიხდი კაცო. აი და ვერ გავიმარჯვებ თქვი. აი ერთი არა, მე გავაკეთებ. არა, მოვიტაცე. მიხვდი მოდი ახლა მაგას. გამიშვით. ამა მუსიკა გაიგე. ანტენაზე გააყენებული. რა ხდება? კილოს ჯერი. ხო, მე ახსენ. მე უნდა გიჩვენო. აჰა, წავედი. აი მე ხო, მაიტა. ინაღა მეც გავიხე. ჩვენ მამით შეგვიძლია. დადე მომეც. ჩემი პარტნიორი რო გამოვიყენო შეიძლება ასახსნელა? შეგიძლია თვითონ მე რო გამოვიყენო? როგორ გაიგე? სანამ მოხვალ. არა, ნუ ეხლა რაღაცნაირად რომ. ჩემი ხარ უძიც წამოვიდე. მაიცა იყავი ჯერ იყავი? მანიშნე. აჰა. გასაგებია ძმაო. ხოცვა შელეტყვარო ეგ ნახეთ უკვე? დაწეკი თქვენ აქა. მეც მოვალ რა, მეც მოვალ. ყველა. ყველა. არა, ეს დაწეს. არა, ეგ არა. მოდი ახლა. აა. ჩაკუნოთ. მოდი. всё, გასაგებია. მოდი. გასაგებია. ხარება და გოგია. ეგრე რა. არა, ეგრევე მივხვდი ამაზე, იმიტომ რომ ხო, აბა რა, ბოლოს რო ბოლო კადრი. აბა სხვანაირად როგორ გამიქ? ჩვენიერი, მასოვკა მომეწონა. მითხარით როცა გამო. აუ, ვანიკო სახიობრო ჩაერთო მას. ეს რა აუ, პატრიკი. მოიცა ახლა. რა გავაკეთე? ისევ პატრიკისკენ არ წაგიღოს ახლა. არა, პატრიკი. ტრიალი უნდა მაგას. რანაი? ტრიალდება. აჰა. მე თავი და სუპერმენი მეგონა. ტანკი? ტანკი, კარგი? მოდის ტანკი? გასაგები. გასაგებია. გასაგები. გასაგებია. ეტაჟე ვინო? სუპერმენი. მე სუპერმენი მეგონა. აი ეს სადა. 17 საუკუნეში სოდი სუპერმენია. ამოფუქა. მიდი, გაიხედე ილო. გაიხედე. მოდი, აი ესე არ ვიზავ და აი როგორც გინდა, კაცო. როგორც ინებებ. როგორც გაიხადე. ავწურეთ რა. აჰა. მოვიხედო? რაც გინდა ის. ჯერ არ გამოიხედო, ჯერ არ გამოიხედო. კაი. როცა მეტყვი მაშინ? ხო, გაიხედე. აბა? კაი. აჰა. დავი. ტანზე კი გიხდება ეგა? აჰა. ანუ ბევრს დარბის. როკი ბალბოა? აბა რა. მუსიკა. ხო, ეგ ვიფიქრება. ეგ ძალიან მინიშნება იქნება. მოკლედ დასრულდა. დასრულდა ეს თამაშის, თუმცა ჩვენი თამაშები არ დასრულებულა, ჩვენ კიდევ ერთი თამაში გვაქვს. ამ თამაშს ძვირფასო მეგობრებო, ქვია ვისი ბამბა ჩხრიალებს. ვისი ბამბა ჩხრიალებს. ესე იგი, სირკულე რაშია? ბამბა. ჩვენ მე და შენ თამაშობთ, ერთმანეთს ვეჯიბრებით, ჩვენი მეწყვილეები არიან. შენი მეწყვილე არის ნიკო, ჩემი არის ილო. ნიკო, ილო. ჩვენ ვიკეთებთ დაფარულ სათვალეს და 10 მცდელობა გვაქვს, რომ ეს მსუბუქი ბამბა, იმიტომ რომ წონა არ აქვს და ვერ გავიგებთ, ავიღებთ თუ არა, ჩავაგდოთ ჯამში, კოვზით. მე მგონი არაფერი აქ სირთული და არ ვინც არის. მეც ჩააგდებს ხო? ვინც მეც ჩააგდებს. 10 მცდელობა გვაქვს. ესენი გვამხნევებენ. კარანტინში ვისწავლეთ მაგის. კი, მე ვფიქრობ მე იმედი მაქვს რომ მარტო მე კი არა ხალხიც იქიდან გაგვამხნევებს. არა, აბა რა. არა. სტუმრის საპატივცემულოდ მე დავიწყე. აბა და. რა კარგი პატივისცემა. ეს ის შემთხვევა როცა
აი მე მაშინ ითვლება. აკინა ოპერატესობა გექნება, რაღაცებს მიხვდები უფრო. ჯამი, ბიჯაკი. ჭურჭელია, წავიდა. კობზი, სიზმარაში რომ მეფეა ეგრე არ დაიწყო. აბა, დავინიშნოთ. დრო. მე დავითვლი. 1, 2, 3. დავიწყეთ. მიდი, კარგი ხარ, კარგი, მიდი, მიაწეკ ეგრე. მოვიგებთ ჩვენ ხო? ნელაქენი ბიჭო. დაცდა. ხრიკი მიპოვე. არა, მაგარი ხრიკი იპოვე. მიდი. არაფერი არა. აი, სადაბუქს. აბა! მიდი. ოპა! ყოჩა. ერთი გვაქვს. ერთია მარტო ამდენს ხაპავ. კი. 2. 2. ძალიან დაბლა ხوار დაწე ხელი ძმაო. დაგეწება, აბა ზემოდან დაიჭირე. ცოტა სულელურად. ოპა! ბიჭო, აი, აღებულებს. ცოტა ნაზად ჩადე რა. დააწყნარე ცოტა ხანი ცოტა ნელა. ნუ გეჟ დრო. დრო მორჩა. ვანიკო, მორჩა. არის სამას სადავლა. ამაღლა თუ არ ხარი არის არა. გავდევდი. აი ტაბამბები. კარგი, ბამბები დავაყარეთ. ეხა უყურე, სუფით, ჩვენ ესა გვაქვს. აი ეს რო იყო ხო იცი? წინ ვართ, იმიტომ რომ ნანახი გაქვს რა წესი ის. სადგურზე რო თამაშობ. ნანახი მაქვს მეც ახლა ხო. უკვე ხომ მიხდი სტრატეგიას რა, იგივე შეცდომა არ დაუშვა, აღების დროს ძირსად დააგდო. დავიწყო? აბა მოიცა. აურიოთ. აჰა, კარგი, არ მგონია ეს დაიმახსოვრო რა. აი ხავრიოთ, მიეცი ყოვზი. მიეცი ყოვზი. აიცა. ერთ გუნდში ხარ პრინც. 1, 2, 3, დავიწყეთ. შენი აიღო. გადავარდა. იაპ, ატე ჩადო. ფთხილა. კარგისა. მე მგონი არა, ეგ არ ქნა გაგვაკლდება ქულა. აბა. ო რა ხრიკი მოიფიქრა ნახე? ზემოდან და. რა ხრიკი მოიფიქრა? არა, ქვენ მოდდებს. აი. უკან ცოტა. უკან. კარგი, სხვა იღე დაანები თავი. სხვა ვიყო გეგონება ხო? კუთხეა მაგიდის. ახოს. არა. წინ. აი, გაჩერდი. აი, ატრიალე. კარგია ნელა. ეხა ჩადე. 2 ერთად, ბიჭო. აი, ბიჭო, ხარ იყურება, 2 ერთად, ბიჭო. მიყურე. მართლა. სადა ხარ? არა, მან დაღრაფერი არა. უკან. აი ეს. არა, მან რატო აგინდა დაანები. დაწნარდი, ნუ ვიყვირი კაცო. უნდა მოვიგოთ, კაცო. წინ კიდე. აი ხა იგე. ატრიალე. აი, წაი. კარგი ხარ. ეგ არის. აი აქ მოვიგეთ ხო? დრო რამდენი გვაქვს რა? კიდე არის. მოვიგეთ რა. ო, 2, 4, 5 ბიჭო. მოვიგეთ. როგორ მომოდგინეთ მუშაობა? აუ, რა დღეში ვიყავ 2 ერთათო. არა, ის 2 ძალიან მაგრამ. თავზე დაფრის გვირგვინი დავიდათე. 2 შეხვედი ხიბში. დასლაბარაკო, აქედან ესე გამიყვანენ. არა, კარგია. მოკლედ, მშვენიერი თამაში გამოგვივიდა. ბატონო. გავამხნევოთ სტუმარი ესეთი არაჩვეულები ვიფერი. მოდი ვთქვათ, გამარჯვებული გიორგი სუხიდაშვილი. ოჰო, გილოცავ, მოკლედ სუხით და შენ საჩუქრად გადმოგეცემა ლიდერ კარდი. ბარათი ლიდერებისთვის და მან არის დარიცხული 500 ლარი. დიდი მადლობა, მოკლედ ჩვენი დღევანდელი გამარჯვებულია სუხიდა. ასე და ამგვარად დასრულდა დღევანდელი გადაცემა. და როგორც დაგვიდით ძალიან მაგარი სტუმარი ყავდა და მე მგონი ბიჭებო შოუს ძალიან მაგარი გამოგვიდა. ზუსტად ასე იყო. მეგობრებო, თქვენ უყურებთ შოუს მთავარი ბიჭები და ერთმანეთს შევხვდებით ამჯერად სექტემბერში დასვენების შემდეგ. ახლა კი შეგვიძლია დავისვენოთ. Shut up, Because